როდესაც ჩვენ საუბრობთ თბილისზე, თბილისის მომავალზე, ქვეყანაზე, ქვეყნის მომავალზე, უპირველესი ამოცანა არის, რა თქმა უნდა, სკოლა და განათლება. როცა ასეთი სკოლა არსებობს ქალაქში, ეს უკვე სხვა ტიპის საზოგადოებაა, ეს უკვე სხვა ტიპის მოსწავლეა, ეს უკვე სხვა მომავალი თაობა. მე გიას ძალიან კარგად ვიცნობ, ბავშვობიდანვე ვიცნობ და ამისი ამიტომ გავბედე რომ მომეწვია და მოსულიყო, თვითონ რომ აირჩია ვეღარ უთხარი უარი ამაზე ნამდვილად. და ჩვენ დედაქალაქს ძალიან ბევრი რამ სჭირდება. კარგი მერი ყავს, არა უშავს, ყველაფერი ნორმალურად არის, მადლობაც მისკვამს მისთვის, მაგრამ ეხლა ყველაფერს თავისი დრო აქვს, ხომ სწორია? მონაცვლეობა, თაობათა მონაცვლეობა არის.